არა ნახეთ რა მაგარი რაღაცაა. იებე. იებე. ინარჩუნებს სიცივეს ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. ერთი წუთით არ, ამით ერთით არ დამთავრებულა ყველაფერი. 6 ცალი გვინდა აქ. გენიალური აგრეგატი, მომეცით, დავარიგოთ. ჯერ არა იყოს, ჯერ ხელი არ ახლოთ. მართალია ჭიქები ცოტა ცხელია, მაგრამ სამაგეროდ ლუდია ძალიან ცივი. ერთი გვაკლია. რამდენია? 1 2 3 4 5, კიდე ერთი გვინდა შუაში. ეხლა მომისმინეთ. ეს ცოტა აქეთ ჩამოწიეთ, ესეც. ეხლა გიხსნით თამაშის წესებს. ეგ ჯერ არ გვინდა, ეგ ჯერ არ გვინდა, ეგ დადეთ, ეგ ჯერ არ გვინდა. თქვენს წინაშეა 6. როგორ მიყვარს კონკურსები განსაკუთრებით თქვენს ხო ხედავ, ყოველ დღე გუშინდელის მოყორებული ინტერესი უდიდესი. გავამხნევოთ მონაწილეები! როკენროლი ლუდი და ღამე რედისონში. ესე იგი, თქვენ წინაშეა, ანუ ორ წყვილებს ორი ბირავერი გეკუთვნით. ეხლა აქ რაშია საქმე? ჩვენ დავნიშნავთ დროს. ამ დროის განმავლობაში გოგონამ თავის მეწყვილე ბიჭს ჩამოუსხავს ლუდს ჭიქაში, მიაწვდის და მეორეს არ მიაწვდის მანამდე, სანამ არ ჩაცვლის იმას. ვინც, რასაკვირველია, ყველაზე სწრაფი იქნება იმ დროში, რომელსაც ჩვენ ვიტყვით, ის წყვილი დღეს ღამე გაატარებს რედისონში. მოკლედ, ეხლა აქ მე ერთი წუთით აი ეს ჭიქები მოიმარჯვეთ. მოიმარჯვეთ ჭიქები, ორ-ორი ჭიქა. ერთი ჭიქა არის აქ ზედმეტი. გოგონებო, თქვენ შეგიძლიათ დადგეთ აქეთა მხრიდან და რომ აქედან რომ ჩამოასხათ. არა, მანდ იყავ, ბიჭებო, თქვენ წამოდით წინ. დადექით აქ, არა, ხალხის წინ მიბრუნდით. მოაბრუნეთ. ეს მოაბრუნეთ თქვენსკენ, მიდავერები. მოაბრუნეთ. ვინიშნავთ? რამდენი დავინიშნოთ? 10 წუთი არა ეს. 2 წუთი? 3. 1 თუ 2? 2 წუთი. 2 წუთი. კარგი. ესე იგი, მარტივია წესები, ესეც მოუბრუნეთ. თქვენ აქეთ ხართ. განახოთ ეხლა რა შვებით. უყურეთ, მიყურეთ, თქვენთვის ვამბობ. გახართ მაყურებლის წინ. მოbrunდით, დაცალეთ, დადგით, აიღეთ მეორე, დაცალეთ, დადგით, აიღეთ. რასაკვირველია, აქ თქვენს მეწყვილეებზეც არის სისწრაფეზე დამოკიდებული, შეიძლება ჩამოსხვა ვერ მოასრონ. ვიწყებთ 2 წუთის განმავლობაში, როცა მე ვიტყვი, დრო გაჩერდა, ნახავთ, ვისაც უფრო მეტი აქვს დალეული. მე აქ მარტო არ ვარ, რასაკვირველი აგერ არის ორგანიზატორი Butterfly-ის წარმომადგენელი, რომელიც დამეხმარება გამარჯვებულის გამოვლენაში. მოვემზადეთ, ჯერ არ ჩამოვასხათ, როცა ვიტყვი. ჯერ არ ჩამოვასხათ, მეგობრებო, 1 2 წავიდა! დრო გაქვთ, ჯერ ერთი წუთიც არ გასულა. გავამხნევოთ. მეორე წუთი წავიდა. შენ კარგად მიდიხარ, ვერაფერს სიტყვი. აუ მაგრა ის ჩემი. იმან დაწყო. ოიც არ გადმოვაგო. რა ლუდი ცდება? რა გინდოდა პირველი რო წამოხდი კიდე თუ არ. 1 2 3 გაჩერდა დრო. დადგით კათხები, გადით უკან. მოდით აქეთ. აქათი ერთი კათხა ამ წვინს დაუვლეველი მზად იყო. აი ეს მოხადეთ ერთი წუთი, ესე იგი. ერთი კათხა ჩავაბრუნეთ უკან. ნუ ლუკა ხო ლუკა შენ ნუ ასხავ ნუ არაფერს გავაცილოთ ლუკა აპლოდისმენტებით სახში რედისონის გარეშე. ესე იგი რა მდგომარეობა გვაქვს აქ? აქ რა მდგომარეობა გვაქვს? ამ ნიშნულ აქედან ჩაასხი? სად არის აქ ქალბატონო ორგანიზატორო, აქ ხარ? ჩემის ესე ვთქვათ მოსაზრებით და მე მგონი მართალი ვარ, დღეს რედისონში ღამეს თავის მეწყვილეთან ერთად გაატარებს გოგა! ბატონო გოგა. გივი რა მშობლობა გივი გოგა თავარია გამარჯვებული ხარ როგორ ხარ? ხო ხარ ჯანზე? ხო არის გემრიელი? ხო და აი შენ ჩვენგან საჩუქრად გაიხარე, ჯიგარი ხარ, ამდენი ლუდისვაც შეგიძლია. დიდი მადლობა ამ არაჩვეულებრივ წყვილებსაც, რომლებსაც შეძლეს და გააკეთეს, არა უშავს. მაგრები ხართ მომავალში გაგიმართლებთ. დიდი